Premier Jandatsvis ministrtan ertad mtsxetis saavadmqoposhi imqopeboda Nika Gilaurma daatvalere akhla da shenebuli klinika da im servis gaatsno romlis migabats klinikashi aris shesadzlebeli. Premier dges pensionerebsats gaesaubra da mat informatsia akhali sapensio da sadazgveo paketis shesakhet miatsoda romlis 1 septembridan amokmedeba. Tower is a little general. Physical, Kina Surakura, Pizipa, Tarasa, the Savato, Regular Chicago, Savato, Savato, Piaris, Magram, Penari Costa, Beuradamia, Shazobara, Shazobara, Tushi, Sagat, Santo, Nelam, Damish, Damish, Chip, they get up to play five sides. So, Helmis has to go back to Penari. I took him back to Ramdenica, Tepa, Asia. დაიწყებს ხალხი 25-დან და მერე გაკეთდება გადაკეთდება და ვერავერ გაიგებს იქ რა ხდება და იქ წამალი არის თუ არა ის და ამიტომ მაქვს ეგეთი ვარიანტი რომ 100 ლარში იქნება 50% თანდა და ფინანსება ანუ გაგინახევრებ წამის ფას რეალურად 90%-ით შეგიმწუმიქებთ ნებისმიერ ხარჯს რაც არის ამ ჯანდაცვის დაკავშირებით და თანასთავარია ლიმიტი არის 15000 ლარიანი კი ანუ მერთმა არ დაგაჭიროთ მაგრამ წლის განმავლობაში 15000 ლარამდე შეგიძლიათ გამოიყენოთ ოჯახში 5 წლის ჩათვლით შვილიშვილები თუ არიან ისინიც აი როგორც თქვენ მიიღებთ 1 სექტემბრიდან ამ სადაზღვო ვაუჩერს ისინი ყველანი მიიღებენ იმიტომ რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით თქვენაირი 550000 კაცია პენსიონერი რომელიც ამას მიიღებს და 250000 ბავშვი და ნამასემატება სტუდენტებიც და კიდევ სხვა კატეგორიის რისკი ჩუბები